ორთაჭალაში მდებარე აფხაზეთიდან დევნილთა საცხოვრებელ კორპუსში, სადაც გუშინღამე აფეთქება მოხდა, ამ დროისთვის სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს სპეციალისტები მუშაობენ. ასევე კორპუსის მოსახლეობას საშუალება ეძლევა პირადი მოხმარების ნივთების საცხოვრებლიდან გამოიტანონ. აფეთქება სავარაუდოდ გაზის გაჟონვის შედეგად მოხდა. დაიღუპა 1 ადამიანი, 4 კი დაშავდა. აფეთქების შედეგად დაშავებული პირების მდგომარეობას ნიუ ჰოსპიტალში აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრი ლაშა ქარდავა პირადად გაეცნო. დაზარალებულის მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა, თუმცა პერსონალი ყველაფერს აკეთებს მისი დასტაბილურებისთვის. კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო გარდაცვლილი ადამიანის ოჯახს, მის ახლობლებს, მის ნათესავებს. აფხაზეთის მთავრობა გარდაცვლილის დაკრძალვის ხარჯებს აიღებს თავის თავზე. გუშინვე შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც მუშაობს აღნიშნულ საკითხებზე და აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ დაზარალებულებმა მიიღონ მაქსიმალურად ყველანაირი დახმარება. დღეს შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის დევნილთა მინისტრი დავით ფაცაცია. მინდა სამძიმარე გამოუცხადო დაღუპულის ოჯახს, დაზარალებულებს, განსაკუთრებით მადლობა უნდა უთხრა გამგეობას, რომელმაც ევაკუაცია მოახდინა მოქალაქეების, ყველა არის დაბინავებული, შეიძლება ასე ითქვას, ოპერატიულად და ძალიან დიდი ყურადღებით, რაც შეეხება შენობის გრადობას და სივრცეს, ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. ამ გრადობასთან დაკავშირებით ექსპერტების დასკვნა ალბათ ცალკე იქნება მომზადებული, თუმცა როგორც ვიცით, რომ არაფერი საგანგებო არ არის გრადობის კუთხით, თუმცა სართული მთლიანად დაზიანებულია, კარები ყველგან გამონგრეულია. აფეთქება ეტყობა დაგროვილი იყო მეთანი, გაზი და აფეთქების შედეგად საბედნიეროდ სხვა ოჯახები ისე მძიმე დაზარალებულან, როგორც ეს 2 ოჯახი.